ფოჩი მეტალურგების გაფიცვა დასრულდა პროფკავშირების შუამდგომლობით. გაფიცულებსა და ადმინისტრაციას შორის შეთანხმება გაფორმდა, რომლის მიხედვითაც ყველა ის მოთხოვნა, რომელსაც მუშამოსამსახურეები ითხოვდნენ, ეტაპობრივად დაკმაყოფილდება. მათ შორის აღდგენილ იქნება სამსახურიდან დათხოვნილი 7 თანამშრომელი, შეიცვლება მუშაობის გრაფიკი და გაუმჯობესდება სამუშაო პირობები. ქარხანა სრული დატვირთვით მუშაობას დღეს საღამოდან განაახლებს. გაფიცულებსა და ქარხნის ადმინისტრაციას დღეს ფოთის მაჟორიტარი დეპუტატი ეკა ბესელია შეხვდა და არსებული პრობლემები მოისმინა. ფოთის ქართულ ინდური მეტალურგიული ქარხნის თანამშრომლები 5 დღის განმავლობაში გაფიცულები იყვნენ. ორი მათგანი კი პროტესტის ნიშნად 2 დღეში მშილობდა. ეთახება მიღწეული, ანუ ხელია მოწერილი და მოთხოვნათა 90% დაკმაყოფილებულია, რაც ყველაზე ფასეულია ის არის, რომ 7 ადამიანი, რომელიც იქნა განთავისუფლებული პროტესტის გამოთქმის გამო, აღდგენილი იქნება სამსახურში. სამუშაო ცვლებს დაემატება ერთი ცვლა, ამით შემსუბუქდება ის დაუშვათ გაუსაძლისი სამუშაო ცვლიანობის გრაფიკი. ჩვენ დღეს ძალიან ცუდი შრომის კოდექსი გვაქვს და ამის შეცვლას ვაპირებთ, მაგრამ ვიდრე არ შეცვლილა, მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა სამუშაო კი არ დაკარგონ, გონ ვისაც არ აქვს სამუშაო, იმათვის ვეძებთ, რომ დავასაქმოთ. ამიტომ კარგია, რომ შეთანხმება შედგა და ჩვენ მივადევნებთ თვალს, რომ მაქსიმალოდ იყოს დაცული იმ ადამიანის უფლებები, ვინც დასაქმებულები არიან.